როგორ ფიქრობთ, უნდა დაბრუნდეს ივანიშვილი? არა, არ უნდა დაბრუნდეს. რატო? იყო პოლიტიკაში და ხელმეორედ წასვლა და მოსვლას რა აზრი აქვს მითხარი? რა შეცვლის თუ დაუშვა დაბრუნდება ის პოლიტიკაში? მე ამასე მგონი არაფერს არ შეცვლის რა. უნდა დაბრუნდეს. რატო? აუცილებელია, რატომ და ეგრე? რა რაღაცა ნორმალურად წავიდეს საქმე. რა შეცვლის ეს ქართული ოცნებისთვის თქვენი აზრით? მოაგებინებს ეს ოცნებას არჩევნებს? აუცილებლად. აუცილებლად. თვითონ უნდა გამოვიდეს, თვითონ აი როგორც მაშინ გამოვიდეს, აი ხალხმა აირჩია, აი ესე და ხალხს რაც დაპირდა, ის უნდა შეასრულო შემდეგ. როგორი ცხოვრებაც გვინდა, ესეთი ცხოვრება არ არის. ვინც კიდა მოვიდეს გლეხისთვის, ხალხისთვის, მაინც არავინ არ არის. სოფელი გვაქვს იმისთანა, წყალი არ არის, რომ ბავშვს წყალი დავალივიო ბავშვს. და თუ დაბრუნდება ივანიშვილი პოლიტიკაში, ეს რას შეცვლის, როგორ ფიქრობთ თქვენ? რა შეცვლის? რაც არის, საქამდე იქნება ის ისე. არ უნდა დაბრუნდეს, იმიტომ რომ ვერ გააკეთა ის დანაპირები, ვერ შეასრულა რაც უნდა შეესრულებინა და ჯობია უკეთესი ვინმე მოვიდეს რა, ასე გირჩევთ, რა ვიცი, ყველას. თუ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩაერთვება 2016 წლის არჩევნებისთვის, ეს რას შეცვლის ქართული ოცნებისთვის? არა მგონია, თუ ყველა არ შეიცვალა, ვინც არიან არაფერი არ შეიცვლება, იგივე დარჩება. თუ რომ ეს გააკეთებს, უმჯობესი იქნება რომ დაბრუნდეს, მაგრამ არ ვიცი, ხალხს გადასაწყვეტია. მე მომხრო, თუ რომ ეს გააკეთებს კარგს ქვეყნისთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის დასაქმება ჩვენთვის, ძალიან კარგი იქნება. პარტიას დაეხმარება გამარჯვებაში, უფრო მეტ ხმას მიიღებს ქართული ოცნება? არა მგონია. არა მგონია მაგ მხრივ. და ტიხმა მიიღოს, რადგან ხალხს საკმაოდ იმედი გაუცრუდა ჩემი აზრით. ხა ჩემ პირადზე არ მომხდარ, მაგრამ ზოგადად ხალხის მდგომარეობას თუ დავაკვირდებით, იმედ გაცრუებულია უმრავლესობა. თუ კაი რამ ეს გააკეთებს დაბრუნდეს, რა არ ვიცი, რა უნდა გითხრა? თუ ქვეყანას სიკეთეში წაადგება, დაბრუნდეს.